მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. მუზეუმის გადაცემა გრძელდება ამჟამად ბათუმიდან და ისევ და ისევ ჩვენი გადაცემების ციკლს ვაგრძელებთ, სადაც ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი ჯუდა ქარცივაძე. ზედმეტსახელი, ესე ვთქვა, არტისტული ნიკნეიმი შეიძლება ითქვას, არის ქარცი, დიჯეი ქარცი. და დღეს ვისაუბრებთ მასთან ერთად და გავეცნობით და თქვენს გაიცნობთ, როგორა ხარ, როგორი განწყობა გაქვს? გადასავე, შვენიერი განწყობა გაქვს. შვენიერი განწყობა ამინდის შესაბამისია. შენი მოღვაწეობა საიდან დაიწყო, როგორ გადაწყვიტე, რომ ყოფილიყავი დიჯეი და ყოველ ყოფილა შენ ცხოვრებაში, თქვა, მცდელობა იმისი, რომ უფრო მუსიკას სხვა ინსტრუმენტებით შეხებოდი და გაცნობოდი? კი, პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება მუსიკის ამ დაინტერესებას, ჩემი იყო სადღაც ვიყავით 16 წლის დაახლოებით მაგას დაკში. მანამდე ცეკვავდი აჭარის სახელმწიფო მასშტაბში და მან მაკედონიას ლაპარაკობ. იური ისა თემური თემური ბილეიშვილი იყო ხოლმე. აი მაშინ ეგ პერიოდი იყო, როდესაც თავიდან დაარსება იყო, აი მაშინ როდესაც დაარსდა ეს ანსამბლი, ბავშვთა ანსამბლი, მაშინ მივედი რაღაც ძალიან დიდი კასტინგები გავიარებ აქ მახსოვს. და აი მაგის შემდეგ უკვე მეც მახსოვს ეგ პერიოდი ბავშვთა ანსამბლი. კი, ბავშვთა. ესე იგი მაგ პირველ ნაკადში იყავი. კი, პირველ ნაკადში ვიყო. და შემდეგ ეს რაღაც დაიშალა, შემდეგ ანსამბლი და მაგის შემდეგ უკვე წამოვედი ეს ჯგუფიაც ვიყავით შეკრული. ეგო დაიშალა, შემდეგ უკვე მე თვითონაც რაღაცა აღარ მქონდა სურვილი რაღაც ცეკვა, ხო, მოტივაცია აღარ მქონდა უკვე რა. შემდეგ უკვე აი ეს მუსიკის სადმი ინტერესი დაიწყო მაქედან, აი ცეკვის მეერე, იმიტომ რომ ცეკვაში, ქართულ ცეკვაში გვაქვს ძალიან რაღაც სხვანაირი ჟღერადობები, ხო ხტები მუსიკისადმი რაღაც სხვანაირი რაღაცები და მაგის ძალები და მაგის შემდეგ გადავწყვიტე, რომ ეს სწავლა პროგრამა, სადაც შევძლებდი მუსიკის გაკეთებას. ანუ აღვნიშნე, აღნიშნე, რომ არანაირი მუსიკალური განათლება არ მაქვს, არასოდეს არც არ მივლია. ხო, ხო. და ეს ჩემით რაღაცები მაინც რაღაც მქონდა ის შეგრძნებები, რომ თითქოს რაღაც მუსიკას რომ მოусმენდი, რაღაც მინდოდა, რომ ჩემი ელემენტი და მომატებია ყველა მუსიკაში, რაღაც მაკალდა ხოლმე რა. და აი 17 წელს ვიყავი, როცა გავიგე პროგრამის შესახებ, რომელიც იყო თურმე რაღაცა ინტერნეტთან თვითონაც არისო ესე მარტივად, ეხა დღეს როგორ არის და ვისწავლე პროგრამა და შემდეგ ნენელად ჩემი დეტაბრობრივად დავიწყე მუსიკის კეთება. ვა, ძალიან საინტერესო. ეს ებლტონზე საუბარი თუ რომ? თავიდან FL სტუდიაში მუშაობდი, FL სტუდიაში, შემდეგ ებლტონზე გადავედი. და მანდე დანანუ ის იყო ყველაზე მაგარი მუღამი იმაში იყო, რომ ანუ არ ვიცოდი, არც ნოტი არ ვიცოდი, არც აკორდები არ ვიცოდი და უბრალოდ იყო ინტერესი რა. ძალიან დიდი ინტერესი იყო და მაგის შემდეგ უკვე დავიწყე მუსიკის კეთება. რამდენად გიშლის ხელს არ ცოდნა აი ამ რაღაცებს? თუ ატყობ რო ვთქვა საჭიროა ეს? კი, კი, კი. აგენტ ახმები ძალიან საჭიროა. კი, ძალიან საჭიროა, როცა თავიდან მოყვარულ დონეზე როცა ხარ, ანუ შენ გვაყოფილდები იმით, რაც რასაც აკეთებ, რასაც უსმენ და უშოთ რაღაც მარტივი აკორდები და შემდეგ როცა უკვე შესაძლებლობებში შეზღუდული ხარ. კი, კი, აი ძალიან შესაძლებული ხარ და მაგიტო უკვე დავიწყე სწავლა დღეხლა, რა, სადღაც 3 წელს უკვე დავიწყე მაგ რაღაცების სწავლა და დღესაც არ ვიცი, ნუ ეგ მუსიკა ძალიან ისეთ თემაა, რომ მაგას ვერ ისწავლე ესე მარტივად რა. მაგრამ მაიც გამომადგა ის, რომ მაქვს ძალიან დიდი მქონდა ამის ძალიან დიდი ინტერესი და ეს რაღაცები რაც ჩემი იყო, რაც მომყვებოდა ბავშვობიდან, რომ მე მეტყვი მამა ჩემიც ესა გიტარაზე უკრავდა ბავშვობაში, ისო დაგრაჟდებოდა რაღაცებს უკრავდა ჩვენთვის და ეს რაღაცები მაინც შემორჩენილი მქონდა და ალბათ ის ნოსტალგიები გადმოყვა ეხა და იმითი ვაკეთე მუსიკას. ის მუსიკის მახსოვრობა აღადგინე საკუთარ თავში შეიძლება ითქვას და პროგრამით აი პროგრამა ძალიან მარტივად ამეხმარა ამაში, ხა მე რო თავიდანვე აი ფორტეპიანოსთან დავჯდარიყავ, ვერაფერს ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ იქ უკვე სხვანაირად ცოტა გჭირდება რა. ხო. და შენი ჟანრი რომელსაც ჩვენ მოგვაწევობ არის? ეს არის აფრო ჰაუსი, სადაც აფრო ჰაუსი, სადაც აი იმიტომ მომწონს, რომ ის რაღაც ელემენტებია შეერადობის, ის ტამტამებია გამოყენებული იქ, რაც ალბათ შემ რაღაც ნოსტალგიასთან ირისეთ ხო. კი, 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 ზუსტად. და შეიძლება რომ მელოდიკ მელოდიკ ჰაუსი, ეგ არის უფრო ჰარმონიული მელოდია, სადაც გჭირდება იქ ეცოდნა მუსიკის და ამიტომ უკვე დავიწყე აი ამ რაღაცების სწავლა რა. რაც და სხვაობა მათ შორის ის არის, რომ ეს ის არის მე, ის არის მე უკვე მელოდიაზე აწყობილი. კი, კი, ეს მელოდია. და რამდენად შეიძლება ამათი სინთეზი მოხდეს?
აი ეგ არის რომ აი ამის აი ვაკეთქენ მიდივა რომ აი საფრო და მელოდიური სინთეზერ გავაკეთო აი ხე ვაკეთქენ მიყოს და ეს იგრძნობა ხა ჩემს ახალ რეპერტუარებში რომ ვაკეთებ აი ამ სინთეზს რა რომ მინდა რომ ის მელოდიაც იყოს ჩემ მუსიკაში და ის რითმიც იყოს ეს და ეს ბალანსი მე დავიჭირო რა გახსოვს ტენდენცია როცა აი თქვათ ტექნოს ტექნოს რო ეძახი აი ტექნოს პოპულარობა რო აიწია ჩვენთან და რაღაც ძალიან პოპულარული რო გახდა ამ პერიოდში თითქოს რაღაც განცდები იყო რომ მელოდიას კარგავთ მელოდიას კარგავთ იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერში მიჩვეული ვიყავით რა ჟანრშიც არ უნდა ყოფილიყო თქვა ჩვენთან მუსიკალურ სივრცეში რაღაც ნებისმიერი მოღვაწე იყო მაინც მელოდიაზე აგებული იმიტომ რომ ჩვენ ეგ რაღაცნაირად სისხლში გვაქვს ისეს რა გენეტიკურ მახსოვრებაში და ამის საშიშროებას გრძნობდით რომ აი ამდენი დიჯეი ამდენი ელექტრონული მუსიკა რაღაც და არ დავკარგოთ ის მელოდია თუ რაღაც და როგორ ფიქრობ რაღაცა ტრიალებს ეს ანუ კი ანუ მესმის და აი მეც რაღაცა ის ტექნო მუსიკასთან რაღაც ისეთი ის კონდა დამოკიდებულება მაგრამ აი მანდაც არის რაღაც ის მელოდიები რა თუ რაღაც ისე მოусმენ ამ ყველაფერს აი სხვანაირად თუ შეხედო სხვანაირი კუთხით რომ მოусმენ მანდაც არის მაგრამ თითქოს მაინც ერთფეროვანია ეს მუსიკა რა და ის მელოდია და ბევრი ძალიან ბევრი მეგობარი ყავს ვის აი ეგეთ მუსიკას უსმენს ტექნო სადაც თითქოს და მთელი 8 წუთი ერთი რაღაც მიდის და ერთი გამეორებული რიტმი მიდის და აი მანდაც ძალიან ბევრს რომ მოასმენიეთ დაუშვათ ჩემი სტილის მუსიკა უთქვათ რომ ეს რა მაგარია და ძალიან მაგარია, იმიტომ რომ მელოდიას მაინც სხვა რაღაცა აქვს, აი მას მიყვები და მიუხედავად იმისა, რომ არ მომისმენია შენი შემოქმედება ისე კარგად, გარდა იმისა, რომ რა ჩანაწერებიც მოვისმინე, მაინც ეს შაბეჭდილება მჩება და ის განწყობა მაქვს, რომ ყველა ვარიანტი მელოდიური და უფრო სასიამოვნო მოსასმენია, ვიდრე მონოტონური რაღაც. თუმცა შენი აზრი მაინტერესებს, როგორც დიჯეის, რამდენად მნიშვნელოვანია ფხიზელი მდგომარეობა აი მუსიკის ახმის თუნდაც შენი ჟანრის აი რა აი მარტივად გეტყვი აი ტექნო მუსიკა აი რასაც თქვი ტექნო ცოტა მე ვფიქრობ ფხიზელი მდგომარეობაში ძალიან რთულია მაგის მოსმენა რა ეგ კი და ამიტომ იქ სხვა რაღაცას ვიყვები ხო რა და მე ანუ რავი ყველა ადამიანს თავისი გემოვნება აქვს რა ამ საკითხში მუსიკა ზოგადად ესეთ თემაა რომ არ მიყვარს რომელიღაც ჟანრის ასე გამოყოფა და თქვა რომ ის რა რაღაც არ მომწონს რა იმიტომ რომ ყველა ადამიანს თავის შეხედულება აქვს მაგრამ ანუ ჩემ მუსიკას მე ვფიქრობ არ ჭირდება რაღაც არაფერი მდგომარეობა იმიტომ რომ პირველ რიგში ჩემ მე თვითონ არ მინდა რომ მე მინდა რომ აი ფხიზელობა ტიპა აი ადგეს და აი უბრალოდ უნდათ სეინობის დროს რაღაც გაიკეთოს უნდათ მე მოუსვას მუსიკას ჩემ მუსიკას რა იმიტომ რომ მანდ მართლა ჩემი მუსიკა უძლებ რა და მინდა რომ ეს იგრძნოს ისე როგორც რეალურად გავაკეთე რა გეთანხმები აბსოლუტურად და პირიქით მივესალმები ეგეთ დამოკიდებულებას საკუთარ შემოქმედებასთან ამ შემთხვევაში შენ შემოქმედებასთან როდესაც ყოველგვარი გავლენის და ზემოქმედების გარეშე გინდა რომ ეს აღიქვას ჯანსაღად და სწორად მიიღოს და არ დაჭirdეს რაღაც. ხო, რა დამატებითი რაღაცეები როგორ ჭirdება. თუ აღიქვა ფხიზელ მდგომარეობაში და სიამოვნებას ღებულობ. ესე იგი მართლა რაღაცას ნებისმიერ სხვა შემთხვევაში და კონდიციაში ალბათ იქნება ეს შემთხვევის სასიამოვნო. მე ვიცი რომ ბათუმში მოღვაწეობ და ბევრ რაღაცას ბევრ ადგილებში, ასე ვთქვათ, ხარ და გიცნობ. ხო არ გიცდია, ვთქვათ, ტრეკების გაგზავნა საზღვარგარეთ, ვთქვათ, უფრო მასშტაბებზე გასვლა, ესე ვთქვათ. კი, ანუ ეგ მაქვს იდეაში, როდესაც თავიდან ანუ ეს გეტყვი დავიწყე მუსიკის კეთება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ეს იყო ჩემი აი პირადი ინტერესი იმის აი სიყვარული იყო აი მუსიკის ადმირა და არ მქონდა არანაირი კომერციული გათვლა თავიდან ეს ამას დაგეთახმები და გეტყვი ესე არის მაგრამ შემდეგ ანუ მომიდა ამ რაღაც რეალიზება რა ხეთ ჩემი საკუთარი თავი ხო რა როცა აი ეს ჩემი საკუთარი გადავაქცე პროფესიად უკვე მეცადე და ვცდილობ უკვე რომ ფართო მასშტაბით გავიტანო ჩემი მუსიკა მაქვს საკუთარი ლეიბლი სადაც უშევ ჩემი მუსიკა და უცხოურ პლატფორმებზე გამორიცხა ძალიან ბევრი უცხოური არტისტი უკვე ჩემი მუსიკას და ძალიან ბევრს მოწონს და უფრო მე ვცდილობ არა მარტო საქართველოსში არამედ ფარგლებს გარეთ გავიდე და დარწმუნებული ვარ რომ ეს შემიძლია არ შეება ძალიან ზედმეტად ჩემს თავში დარწმუნებული ვარ მაგრამ ანუ მაქვს ამ ამბიცია რომ ჯანსაღი ამბიცია აუცილებლად კი რა მინდა რომ გავიტანო ჩემი მუსიკა საზღვრულ გარეთ რა ფარგლებს გარეთ იმიტომ რომ ჩვენ უახლოვდებით ახლა ნელა დასასრულს და ბოლოს მინდა რომ რაღაც სურვილის დონეზე ესეთი რაღაც გამოხატო შენს შემოქმედებასთან დაკავშირებით
ძალიან სასიამოვნო იქნება, ალბათ ძალიან საინტერესო იქნება ის, რასაც შენაკეთებ, ამაში რომ იყოს ჩართული ფოლკლორული რაღაც ელემენტები, ის რომელიც შენში დარჩა, შენ გახსოვს და იყოს იცი როგორი, ანუ ნაციონალური ელემენტები, ოღონდ ეს არ იყოს რაღაცა წმინდა წყლის ნუ პედალირება რო არ გავაკეთოთ იმაზე, რომ ეს აუცილებლად ესე უნდა იყოს, ნაზავი რო იყოს აფროს და ვთქვა ქართული ნაციონალური, კი, იმიტომ რომ ეგ რიტმები სადღაც კვეთს ერთმანეთს და ემთხვევა რაღაც. აი, რამოდენიმე ტრეკი მაქვს ეგეთი, აი მოსათ მაგ სტილში, ახლაც თქვი შენ ქართულ სტილში, აი ფანდურის ელემენტებიც გამოყენებული. ეს ჩვენთვის საინტერესო იქნება, ბუდიში გაგაჭვდნებ და აი ზუსტად იმ არეალისტვის, რომელიც არ იცნობს თქვა ქართულ. კი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ სადაც არ უნდა წავიდეთ, აი იდეაში ქართული მუსიკა თან მითუმეტეს ჩვენი ფოლკლორი და ის ძველი მუსიკა რაც გვაქვს. დარწმუნებული ვარო ძალიან ბევრს უცხოელ ადამიანს მეჭვი არ მეპარება გემოვნებით და ზომიერად და აი შევიდა, აი ყოველთვის ვთქვი რომ აი რაღაც მუსიკას მაქვს გაკეთებული, ჰამლეტ გონაშვილის მუსიკაც წინწყაროც გაკეთებული მაქვს და ყოველთვის ვთქვი რომ ის თავისი ის ხაზი არ დაუკარგა მუსიკას, ხო რა ის, აი მაგას არ უკარგავ არასდროს. რა თქმა უნდა, ეგ დიდი კულტურაა. მე მგონი მოვიდა დრო, ეხა უკვე გავეცნოთ შენ შემოქმედებას და აი დღეს რას შემოგთავაზებ, რა იქნება დღეს წარმოდგენილი თქვენს მიერ? დღეს შემოგთავაზებთ ჩემს სუახალ ტრეკს, რომელიც სადღაც ორი დღის უკან დავწერე, რომელსაც ქვია უცნაური სახელი აჯა, რომელიც ნიშნავს ერთგულებას. ეს არის ძველი ქართული ლექსიკონიდან გამოყენებული სიტყვა და აი ეს აი ამას წარმოგიდგენ დღეს ხევანდელ. კი ბატონო, ძალიან მადლობელი გჩებით სტუმრობის. წარმატებებს გისურვებ და მინდა რომ ბევრი წინსვლა ქონდეს ცხოვრების განმავლობაში დედამიწის ყოველ წერტილში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები ასე ვთქვენ. დიდი მადლობა დროისთვის და კარგად. დიდი მადლობა თქვენ.